საღამოშუდობის საბადონებო და ქალბატონებო, მინდა ვისარგებლო მიკროფონი და შემთხვევით და რუსთავ იურს მინდა მიულოცო დაბადების დღე. რა თქმა უნდა, მეც მინდა მიულოცო რუსთავ იურს დაბადები. დღეს როგორც ხედავთ, ჩვენ არ ვართ მხოლოდ დუეტი, ჩვენ გვახლავს ულამაზესი შორენა, რომელსაც აქვს ულამაზესი თვალები, ულამაზესი ფეხები და ორი ულამაზესი დაგა დუგი. დიახ, მინდა გითხრათ, რომ ფაქტიურად ტრიო კი არა, კვარტეტი ვდგავართ სცენაზე. დაწერდი, ბიჭო, დაწერდი. მეც მინდა მიულოცო რუსთავ იურს დაბადების დღე და რუსთავ იურის ყველა თანამშრომლებს მინდა გითხრათ, რომ მართალია ბევრს კწყევლიან, მაგრამ ჩემი დაგი და დუგები გლოცავენ თქვენ. ასე რომ არ ინერვიულოთ, დაწერდი, მიულოცო და გრუე დახოცას ისინით. შეიძლება ფონოგრაფა რუსთავ იურს ულოცავთ იუბილეს. ბატონიერი ვარ, ფეთის მღერი ვარ, ეს ორი მამაკაცი. თუ არ გიყვარდეს თქვენთან ქეიფი, მე ვიყო არაკაცი. მუდამ ხალისობთ, მუდამ ღვინოსვამთ, არ ვიცით რა წყალი. მაგრამ თუ მკითხავთ, დაგვამშვენებდა ერთი ლამაზი ქალი. შორენა, შორენა, ჩვენი ოცნების ქალო. ჩემო ბიჭებო, თამაზა და ბუთქუნა, მინდა გიჩქმიტოთ და მოგეფეროთ, ორივე ხართ ბუთქუნა. არ მეგულება ამ ქვეხანაზე თქვენზე კარგი კაცები, გულს არ დაგწყვიტავთ, მუდამ იქნებით თქვენ ჩემი ძმა კაცები. შორენა, შორენა, ჩვენი ოცნების ქალი. შორენა, შორენა, დარჩი ჩვენი და ქალი. ანუ ჩვენ ვიქნებით ერთი და ძმა.